Арцерти персоналури гамофენა სიцоცხლეში. ქართლის პეიზაჟები, თბილისის ძველი უბნების განსაკუთრებული ფერები, ახალი და ძველი საბურთალო, გურია, ფიროსმანი. ხატვარი გურამ ხიტა ქუთათელაძე ყოველთვის პერსონალური გამოფენის წინააღმდეგი იყო. ამბობდა რომ გამოფენა მსახვით ხელოვნებაში ახალი სიტყვა უნდა თქვას. მისი ფერწერული ტილოები განსხვავებულია სივრცის აღქმით, ფერით, განსაკუთრებული დამოკიდებულებით წლის სხვადასხვა დროის მიმართ. ხატვრის შემოქმედების თაყვანისმცემლები კიდევ ერთხელ აღმოჩნდნენ უჩვეულოდ ფერად სამყაროში. გამოფენა გაიცა საქართველოს ეროვნული მუზეუმის და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ერთობლივი ორგანიზებით. გამოფენაზე წარმოდგენილია ხიტა ქუთათელაძის 60-იან 70 წლის დროინდელი პეიზაჟები და ნატურმორტები, ფერწერული ტილოებიც, 30 ფერწერული ტილო, რომელიც შეირჩა მხატვრის ოჯახის პირადი კოლექციიდან და შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის კოლექციიდან. 1940 წელს მოსკოვის სურიკოვის სახელმწიფო სამხატვრო ინსტიტუტში ფერწერის ფაკულტეტზე ჩააბარა. ეს მის ნამუშევრებს პროფესიონალები ერთიანი ჰარმონიისკენ და ერთიანობისკენ სწრაფად აფასებენ. თავარი ღირებულება ჩემთვის ეს არის მასალის აბსოლუტური გზნობა და აბსოლუტური ფერწერული სმენა, იმიტომ რომ რასაც საკეთებდა ყოველთვის იგზნობოდა მასალა და მასალის სიძვირფასი, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ყოველთვის იგზნობოდა რომ ზეთის საღებავი ეს არის სიძვირფასი მასალა, რომელიც არ უნდა დაიკარგოს და აი ამ მასალის ხმა თუ შეიძლება ესე ვთქვას, იმიტომ რომ ეს იყო ნამდვილად სიმფონისტი ფერწერაში, დასტი სიმფონისტები ჩვენთან ძალიან ცოტა არის, ეს იყო აშკარად ცეთი დიდი ფერწერული ექსტაზის ხატვარი. ყველა მისი ფერწერული ფრაზა მხატვრის მიერ გამიზნულად დაუსრულებლობის შეგრძნებას ბადებს. ასეთი იყო მისი ცხოვრებაც, დაუსრულებელი. დიპლომის დაცვა უსიამოვნო ინციდენტის გამო ვერ მოახერხა. ეგეთი რექტორი იყო ძალიან ესეთი ნაციონალისტი, მადოროვი იყო ეგეთი, რომელიც დიდი სკანდალით რომ დაიკეტა ეს ასმერკინის სახელოსნო, მამას მიუტრიალ და უთხრა და უთხრა რომ ვი можете убираться свою солнечную грузию და мама მაიყო და ხელი გაარტყა და ეს იყო ნუ არ ვიცი რა როგორ გადარჩა დაპატიმრებას გამოაპარეს თბილისში და ინგლის ბილეთით გამოუშვეს და მე მიყვებოდნენ მაგის მეგობრები რომ ესე იგი ჯერ კიდე თბილისში თელ უმაღლეს სასწავლებლებში შეკრიბეს სტუდენტები რომ და თქვეს რომ აი ეგეთი საზიზღარი ცუდი ეს როგორ გაბედა და ნუ ესეთი ინგლის ბილეთით იყო რომ ისე მაგას არ დიპლომი დაუციო არაფერი მაგრამ არ სჭირდებოდა იმგენად ну диди мхатვარი მასზე როგორც დიდ მхатვარზე საუბარი მისი გარდაცვალების შემდეგ დაიწყეს მას შემდეგ რაც 1980 წელს მისი პირველი პერსონალური გამოფენა გამართა 1982 წელს ხიტა ქუთათელაძეს რუსთაველის პრემია მიენიჭა მისი ნამუშევრები დაცულია ხელოვნების მუზეუმსა და სხვადასხვა კერძო კოლექციაში ხიტა ქუთათელაძის სრულყოფილ სამყაროში დარჩენას დამთვალიერებელი 22 აპრილამდე ხელოვნების მუზეუმში შეძლებს